ნატა, გამარჯობა, როგორ ხარ? გამარჯობა, გიორგი, კარგად, შე როგორ ხარ? არა, მიშავს ნელნელა. მოკლედ ცოტა გვიან კი გირეკავ, მაგრამ მეგობრები ვართ ერთად და რაღაც ესეთი кайგი ჯურიდია მოგივიდა. და გეტყვი პირდაპირ. გუდვილი რომელზე იკეტება? ქავთარაძის გუდვილი. და შესაძლებელია, რომ ბოლო გამსწრელმა შუქები დატოვოს და კარიც ღია? ანუ გვინდა რომ შევიდეთ მე და ჩემი მეგობრები, ძალიან მაგარი გავერთოთ, მაგარი ვიდეო გადავიღოთ და ვეცდებით რომ ხალ ყველაფერი იგივენაირად გაგრძელდეს მე გუდვილი. ანუ შეიძლება გამოვიდეს. კი, მე მგონი უნდა გამოვიდეს. მაშინ 10 იყოს. აბა 10, გელოდებით. იო, ესე იგი, თუ გამოვიდა მეგობრებო, ალბათ გუდვილში ხო ნატა? მოკლედ ვეშაუბრე ხა ჩვენ თანამშრომლებს, შეგიძლიათ შეხვიდეთ, შუქი ანთებული გაგხვდებათ, გაგხლებია ყველა და შეგიძლიათ გადაიღოთ ვიდეო. მადლობა. Сейчас говяр. Вообще она хотела тебе её лай. Сария. Чем обиет? Таразис гуляет. Давай, голодим, мале. Шевикрибет мтели банда. Это они твои моцеквале. Активный, физикурат активный дос. Доконте ква, нас помогастили. ერთი სალტო თუ შემომიხდი რა. ერთი შალახო დაგუცეკვე რა. თელში მაქვს შეიკი. ოღონდ ირინა არა. იმენა შეიკი. აი მე პატარა ხალხო რატო იღებ? უცებ ექსპრომტი ჩელენჯი ესე იგი. წავედით ნინი. თამო, აბა ნახევარწუთში ვიდნიშნავ დროს თუ გავავსებ ნინის. წავიდა. მოდი, მოდი. დავაი, 4 წამი ჯერ. აუ, იმენა რაფაელოები დაიყარა. დაიყო, როგორ? დავაი, მივეხმარ. მიდი. ნატო რაფაელოები არა, შეურიოთ. ეს შვილებს აუღე. ეს მეორე ბავშვი. 30. ოუ, შიტ. ტკბილეულის ჭამის გარეშე ვერ გავიდოდით, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება და სიარულის ექსპერიენსი ტკბილეულთან ასოცირდება, იმიტომ რომ ძალიან დიდი ტკბილეულის არჩევანია. შესაბამისად შემოვეციეთ ამ სექციასაც. ამიტომ ძალიან მარტივი ჩელენჯი, მე და ნინი VS მიშო და თამო. ერთ თამარი და 2 3. მამა. აუ რამ სუკია, აი ნინა. წეცაკის ვინ გაუგია? ლაჭი ზე. აა, აა, ნიჟე მო. გაგიჩი, გაგიჩი. აა, აუ, ეკაური ეს ბიჭო. ვახ. It was at this moment he knew. He fucked up. რატო მოვიგე? ანკისა აბა რა შემაჭმევ აჯიკა აჯიკა
მოკლედ გადავწყვიტეთ ეს ჩელენჯი. დავიყავით ორ გუნდად, უნდა გავავსოთ კალათები 3 წუთში. ჩელენჯის მიზანია ზუსტად ასლარად გავავსოთ კალათა, ოღონდ ისე რომ არ განმეორდეს ნივთები, ოღონდ ისე რომ არ აღემატებოდეს ასლარს ზემოთ. ანუ მინიმუმ ზომით უნდა განსხვავდებოდეს ესენი ერთმანეთისგან და რასთავარია უნდა ჩავიტიოთ 3 წუთში. პირველ გუნდს შეხვდა უალკოჰოლო სასმელების სექცია, ხოლო მეორე გუნდს, ჩემს გუნდს შეხვდა ჰიგიენური სექცია. შესაბამისად ახლა შევესევით, დავინიშნავთ დროს და დავიწყებთ შოპინგს. სამილარი გინდა ხო? აი დანახიო. აა აი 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 აი. რამე ჯილიანი ვიდა. 5 და 50. 6 და 60 მინდა. 20. 20. ოუ. 4 და 60. დაიცა სამარი ეს როდის ეს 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 ეს. აი ეგერ. აი. ნუ ჩიტლობ. ზუსტად ასილარი. გავიმართ. ეს ჩამსვეს და ხა აღარ მაკითხავენ. რა გონა გამაკეთო? ვინმე მომაქცევთ ყურადღებას? ნუ. აი ესე გავაკეთებ სტოპ ფინების მერადგას, გაი? სტოპ. ოკეი. გავმართვი და იმახსოვრე არ მაჩვენო, არავის არ აჩვენო. კარტი ჩამოყრი და ჩადეს არა წვიდა. აი ეს ესე ვიდეო ჩადეს. აი აჩი ხავ. მომუკე. გავმართვი. აი ეს თორე გადავაგდოთ იქით. გავეთიშეთ, და მე რეგვი გავეთიშე. აჩი ხე კარგად და როცა მზად იქნება მითხარ. აი, დაჟდა და. ზადვა. კაი, მოხავე. ეხლა უყურე ამ მაგას ავიღებ და აი ეს მაგიდაზე გავშლი. ეხლა რა ხდება? მე ჩემ ჯადოს უნდა სატვალი დამეხმარება შენი კარტის პოვნაში. აა! რაცა მივიხარ აი, სტოპ ხი სადაც გინდა. ოპ. აქ დაწონ ხარ? კი. შეგიძლია შეცვალო არჩევა? არა. კარგი დაფიქრე. აქ გინდა. არა, იქნება გინდა. აქ გინდა. კი. სამათი. ეს უნდა დავწოთ კარგი. კი, ეხა დამჭირდება მეორე ადამიანის დახმარება ნინის კარდან. დამეხმარები? ჭირდება ნებისმიერი ბოთლი, ხილი, ბოთლეული. ამიტო. ხო, რამე? ამიტო. გასაგებია. დაიცა არ შეიძლება, ბრატ, გავატარო ჯერ. ის ადგილი აკლია, ბიჭო. დამატე. აი! ვაა! რა დაირან? ბიჭო, წავიდეთ. ნაძვისკის მორთვა დაიცა, საგი მოგვიება და ბარენ გავისო. დავეხარო. დაიცა ჯერ შლიან, კაცო და მე მოვხვალ. აი ეს გასაშლელია ხო თლიანად? რომელიც ხო გიას. გიგონი რა? აჰა. ეგ იყო. ვაშა. გიოს. მოკლედ ესეთი ნაძვისხე მოვთეთ, რომელიც შეგიძლიათ გიპოვოთ აი ამ ადგილას, გუდვილში მოხვიდეთ, გადაიღოთ. დაგვთაგოთ მე და გუდვილი და დაგაშათავდეთ აუცილებლად სელფები თქვენზეა. ძალიან დიდი მადლობა გუდვილს, იმიტომ რომ ნამდვილად მყუდრო და ოჯახური გარემო დაგვდა. თუ ნამდვილად საახალწო განწყობა გინდათ რომ იგზნოთ, მე მგონი რომ ძალიან კარგი ადგილია ამისთვის. თქვენ კი ძალიან დიდი მადლობა ნობისთვის, ვიდეოს ყურებისთვის, იმიტომ რომ რეალურად 2020 წლის პირველ ვიდეოს უყურებთ, ასე რომ გილოცავთ კიდევ ერთხელ ბედობა დღეს. და თუ გაინტერესებს, რა თქმა უნდა, ჩვენ მეგობრები როგორ ერთობით, როგორ გამერთობით კიდე, ამისთვის შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩვენი ახალი არქი GD squad, რომელიც რა თქმა უნდა დალიკულია, დაბლა სადაც დაიდება ძალიან ბევრი ვიდეო მომავალში, იმის გარდა რომ ამ ახსნას აძლევდება რა თქმა უნდა ვიდეოები. დავასწრეთ ეს არის პროექტი. გილოცავთ.